Ra არის და რატომ არის მნიშვნელოვანი სიმართლე? მოვისმინოთ მენტორის სტატუსის პელისიხის საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგის ნანა ნიკოლაშვილის მოსაზრება. სიმართლეზე, როდესაც ვლაპარაკობთ, აუცილებლად, რა თქმა უნდა, ესეც უკავშირდება ქვეყნის დემოკრატიულობას, ნებისმიერი მოქალაქე ნებისმიერ სიტუაციაში ვალდებულია აღიაროს სიმართლე. საჭირო შემთხვევაში გასცეს სწორი ინფორმაცია. სიმართლეზე, როდესაც ვლაპარაკობთ, ადამიანები ვართ ინდივიდუალურები და ყველა ადამიანს შეიძლება სხვადასხვა ჭრილში დანახული საკუთარი სიმართლე გააჩნდეს. თუმცა ჩვენ მაინც და მაინც ამ შემთხვევაში სიმართლესთან ვასოცირდებით, როდესაც საუბრობთ ფაქტებით, ხო, და არა მოსაზრებებით. მოსაზრება შეიძლება ამა თუ იმ საკითხზე ინდივიდუალური არსებობდეს, თუმცა ადამიანებს სიმართლესთან დაკავშირებით ყოველთვის შეიძლება ფაქტობრივი ინფორმაცია ქონდეთ, რომელმაც გაამყაროს ესა თუ ის მოვლენის შესახებ ინფორმაციის სწორი და ზუსტი აღქმა. სიმართლეზე რა კი საუბრობთ, აქ ასევე მნიშვნელოვანია ყურადღება გავამახვილოთ ისეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის მაგალითად სხვადასხვა ადამიანის სხვადასხვა სიტუაციაში სიმართლის აღიარების და არაღიარების მომენტი. არის შემთხვევები, როდესაც ადამიანს უწევს თავის და უნებლიეთ, იმიტომ რომ ის არის სოციალური ჯგუფის, გარკვეულ ჯგუფის მიკუთვნებული წევრი, სიმართლე აღიაროს, ან დგება გარკვეული არჩევანის წინაშე, აღიაროს სიმართლე თუ არ აღიაროს სიმართლე. ამისათვის შემძლია ერთ პატარა მაგალითი მოვიყვანო, რომელიც ფიქრობ ძალიან საინტერესოა. ერთ-ერთ დაწესებულების თანამშრომლები ხელმძღვანელმა პირმა გაგზავნა ტრენინგებზე. ტრენინგების შემდგომ ადამიანები ძალიან იღლებოდნენ, მთელი დღე უტარდებოდათ ტრენინგი და ხელმძღვანელმა პირმა მისცა შესაძლებლობა, რომ ეს ამ ადამიანებს სამსახურში აღარ დაბრუნებულიყვნენ გადაღლის შემდგომ და დაესვენათ. სწორედ აი აქედან გამომდინარე მოხდა ასეთი რამ, რომ ერთხელაც ეს ტრენინგები შედარებით ადრე დამთავრდა. და ვინაიდან და რადგანაც